მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს 4 შაბათია და ტელეკომპანია თანამგზავრის ეთერშია გადაცემა ხალხის პირისპირ ერეკლ ცოცანიძესთან ერთად. მე ამ გადაცემის წამყვანი ჟურნალისტი ერეკლ ცოცანიძე გახლავართ. დღეს ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ ადამიანის უფლებებზე, ზოგადად სტატისტიკაზე, სტრატეგიაზე, რომელიც ამ კუთხით სახელმწიფომ შეიმუშავა და გვეყოლება ძალიან საინტერესო სტუმრები. მანამდე კი გეტყვით, რომ გადაცემა ხორციელდება პროექტის ადამიანის უფლებებზე ინფორმაციის გაცვლის პროცესის გაუმჯობესება ცენტრსა და რეგიონებს შორის ფარგლებში, რომელიც ხორციელდება დემოკრატიული ჩართულობის ცენტრების მიერ. ასევე ფინანსური მხარდამჭერია აღმოსავლეთ დასავლეთის მართვის ინსტიტუტი. დღევანდელი ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი კი გახლავთ ბატონი თორნიკე დვალი, საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის ადამიანის უფლებათა დაცვის სამდივნოს მრჩეველი. მოგესალმებით ბატონი თორნიკე, დიდი მადლობა რომ დღეს ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ბატონი თორნიკე, პირველ რიგში ვიდრე გადავალთ უშუალოდ სტრატეგიაზე, რომ ვისაუბროთ აი ამ მდგომარეობაზე, რაც დღეს გვაქვს საქართველოში ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით ზოგადი მიმოხილვა, რა ხდება დღეს ჩვენს ქვეყანაში. ერეკლე, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ თემის გაშუქებისთვის თქვენ და თქვენ ტელეკომპანიას. პრინციპში დღევანდელი არსებული ვითარება რომ შევაფასოთ, ამისთვის აუცილებელია რომ გარკვეული ისტორიული ექსკურსი გავაკეთოთ, გამომდინარე იქიდან რომ რაღაცას უნდა შევადაროთ. იმისათვის რომ რაღაც დინამიკა დავინახოთ რა მიმართულებით ვითარდება პროცესი, რამდენად სწორი მიმართულებით მივდივართ, სად გვაქვს პროგრესი, სად გვაქვს პრობლემები და ასე შემდეგ. თქვენ სტრატეგია ახსენეთ და უნდა ითქვას, რომ პრინციპში მაშინ როცა ეს სტრატეგია იქნებოდა 2013 წელს, გახსოვთ თქვენ კარგად რა მემკვიდრეობა მიიღო იმ პერიოდში ქვეყანამ, რა ვითარება არსებობდა ქვეყანაში 2013 წლამდე ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით, საუბრობთ სისტემურ დარღვევებზე, მასობრივი ხასიათის დარღვევებზე, რომელიც პრინციპში ადამიანის უფლებათა დაცვის პრაქტიკულად ყველა სფეროს შეეხო. შესაბამისად, სახელმწიფოს სჭირდებოდა ამ მემკვიდრეობასთან გამკლავება და ამისთვის ისეთი ერთიანი კომპლექსური ხედვის ჩამოყალიბება. სწორედ ამას ემსახურებოდა სტრატეგიის შემუშავება და სტრატეგიამ პრინციპში განსაზღვრა ის ძირითადი მიმართულებები, რომელიც განსაზღვრავდა შემდგომ წლებში სახელმწიფოს მოქმედების არეალს და პასუხობდა ძირითად პრობლემებს და ძირითად გამოწვევებს, რომელიც მაშინ არსებობდა და იცით, რომ ეს პრობლემები საკმაოდ ისეთი ძიმე ფორმებით არსებობდა ჩვენ ქვეყანაში. შესაბამისად, 2014 წელს საქართველოს პარლამენტმა დაამტკიცა სტრატეგია, რომელმაც ეს ხედვა განსაზღვრა, თუმცა აქ დადგა შემდგომი საკითხი, სტრატეგია კარგია, ცხადია, ხედვა კარგია სახელმწიფოს, თუმცა ამას სჭირდება ესეთი ეფექტური აღსრულება და შემდგომ უკვე საქართველოს მთავრობამ შეიმუშავა პირველი სამოქმედო გეგმა 14-15 წლებზე გათვლილი და შემდგომ ეს გეგმა განახლდა და დღეს გვაქვს 16-17 წლებზე გათვლილი. ანუ ეს მოკლედ რო ვთქვათ, რაც ეხება სტრატეგიას. დღევანდელი ვითარება ჩვენ შევადაროთ პრინციპში მაშინდელ ვითარებას შეგვიძლია ვთქვათ, რომ ისეთი სისტემური ხასიათის დარღვევები, რომელიც არსებობდა სამოქალაქო პოლიტიკური უფლებების ნაწილში, ჩვენ ქვეყანაში პრინციპში არის აღმოფხვრილი. შეგვიძლია ვისაუბროთ გარკვეულ იზოლირებულ შემთხვევებზე, გარკვეულ ცალკეულ შემთხვევებზე, თუმცა ესეთი სისტემური ხასიათის დარღვევები, რომელიც სახელმწიფოს მხრიდან ხორციელდებოდა ამა თუ იმ მიმართულებით, ეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს პრობლემა, ეს გამოწვევა სახელმწიფომ, საზოგადოებამ დაძლია. შემდგომი საკითხი, რომელზეც ალბათ უნდა გავამახვილოთ ყურადღება, იქნება სოციალურ-ეკონომიკური უფლებები. აქ პრინციპში სიტუაცია ცოტა უფრო რთულად არის, გამომდინარე იქიდან, რომ ამ უფლებების რეალიზაცია სახელმწიფოს მხრიდან ჭირდება ეკონომიკური რესურსების მობილიზება და ეს პირდაპირ დაკავშირებული ეკონომიკური ზრდის ტემპებთან. შესაბამისად, ვფიქრობთ, რომ მოცემულ ეტაპზე ეს არის ერთ-ერთი ძირითადი გამოწვევა, რომლის წინაშეც ქვეყანა დგას. ანუ ეს უფლებები, ეგრეთ წოდებული პროგრესულ რეალიზაციას მოითხოვს, რაც გულისხმობს იმას, რომ უნდა მოხდეს არსებული რესურსის ეფექტური გამოყენება. თუმცა რესურსების ზრდა პირდაპირ კორელაციაშია თვითონ ამ უფლებების რეალიზების ტემპების დაჩქარებასთან და ამ კუთხით ვფიქრობთ, რომ სახელმწიფომ უფრო მეტი ძალისხმევა უნდა გაწიოს და მესამე ალბათ ისეთი მნიშვნელოვანი მიმართულება არის თვითონ ანტიდისკრიმინაციული პრინციპების გაძლიერება, იმიტომ ჩვენ ხედავთ, რომ სხვადასხვა ნიშნით ადამიანების დისკრიმინაცია ჩვენ ქვეყანაში მაინც ხდება. არსებობს ამის შემთხვევები, შესაბამისად ვფიქრობთ, რომ ამ კულტურის განვითარება ჩვენ საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლება იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება. ბატონო, ჩაგეკითხებით ხშირად, როდესაც საუბარი მიდის სწორედ აი ამ გარკვეული
ადამიანთა გარკვეული ჯგუფების დისკრიმინაციის შესახებ, საუბრობენ, რომ შესაძლოა ვთქვათ, წინა ხელისუფლების პერიოდში, რაც ხა პრინციპში თქვენ საუბრობდით, იყო სხვა სისტემური დარღვევები, მაგრამ თითქოს 2012-13 წლების შემდეგ უფრო მოიმატა აი ამ ვთქვათ, იგივე 13 მაისის ამბები რომ გავიხსენოთ და იგივე რელიგიური ნიშნით ვთქვათ ფაქტებზე. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ, ეს რეალურად ასეა თუ არა? ის არის, მოდი ესე ვთქვათ, უნდა დავინახოთ მთლიანი სურათი, ხო? 2012 წლამდე ჩვენ გვქონდა პრობლემა საბაზისო უფლებებთან დაკავშირებით. აქ იყო საუბარი წამებაზე, საკუთრების უფლების დარღვევაზე, შეკრების და გამოხატვის თავისუფლების ხელყოფაზე და ასე შემდეგ. როდესაც ესეთ საბაზისო უფლებები და თავისუფლების დაცვის გარანტიები ქვეყანაში არ არსებობს, იქ უკვე საუბარი, მოდი ასე ვთქვათ, თუნდაც თქვენ ახსენეთ 13 მაისი LGBT პირების უფლებებზე, შეშინებული პირთა უფლებებზე და ასე შემდეგ, ეს საკითხი დღის წესრიგში ზოგადად არ დგას, ანუ საზოგადოებრივ პოლიტიკურ დისკურსში ეს საკითხები პრაქტიკულად არ არსებობს. შესაბამისად, ჭრილში იმყოფება ეს საკითხი გარკვეულწილად დაკონსერვებულია. როდესაც ეს პირველადი საჭიროებები არის დაკმაყოფილებული და შესაბამისად ამ საბაზისო უფლებების დაცვის გარანტიები იქნება, შემდგომ ეტაპზე გადადის, განვითარების შემდგომ ეტაპზე გადადის საზოგადოება და სახელმწიფო და ეს საკითხები, რაზეც თქვენ საუბრობთ, ხო, იქ რელიგიური ნიშნით გარკვეულ და დაპირისპირებას ჩვენ ხო არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაღაცა ბოლო წლების განმავლობაში რაღაცა მომწიფდა სხვადასხვა რელიგიურ ჯგუფებს შორის გარკვეული დაძაბულობა. ხო, ეს დაძაბულობა არსებობდა, უბრალოდ ეს დაძაბულობა დღის წესრიგში არ იდგა გამომდინარე იქიდან, რომ ყველას ნებისმიერ ჯგუფს, მათ შორის იმ ჯგუფებს, რომელთა შორისაც შემდგომ რაღაცა კონფლიქტი გაღვივდა, ამ ჯგუფებს ჰქონდათ რაღაცა საბაზისო პრობლემები და ერთმანეთისთვის მოკლედ ამ დაძაბულობისთვის პრინციპში არ ეცალათ, ხო? შესაბამისად, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ გადავიდით სრულიად სხვა გარემოში, სრულიად სხვა ატმოსფეროში, ეს ნიშნავს იმას, რომ ეს საკითხები, ანუ ეს პრობლემები, რომელიც არსებობდა, თუმცა გარკვეულწილად იყო, მოდი ასე ვთქვათ, საზოგადოების ყურადღების მიღმა, ეს საკითხები ამოდის უკვე ზედაპირზე და ჩვენ უბრალოდ ეს პრობლემები გააშიშვა ამ ახალმა რეალობამ. ეს პრობლემები არ შექმნილა დღეს, ეს პრობლემები გააშიშვა. ჩვენ მოქალაქეების გასაგებინაზე რო ვთქვათ, ადამიანებს არ ეცალათ მანამდე ამ პრობლემისთვის და უფრო ფუნდამენტური უფლებების დაცვას. ფუნდამენტური უფლებების დაცვას ითხოვდნენ, შესაბამისად ეს პრობლემები არსებობდა, თუმცა ამ პრობლემების მიმართ ყურადღება საზოგადოების სახელმწიფოს იყო მინიმალური პრაქტიკულად. ანუ ეს საკითხები არ იყო აქტუალური. როდესაც შენ რაღაცა პირველადი საჭიროებები გაწუხებს, შენ პირველში ამაზე ხარ ორიენტირებული და როდესაც დაძლევ ამ საჭიროებებს, შემდგომ უკვე ის პრობლემა, რომელიც შენ მანამდეც ჰქონდა, ეს პრობლემა უკვე დღის წესრიგში იდგება როგორც ერთ-ერთი პირველადი საკითხი და მანამდე ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ახალმა რეალობამ ეს პრობლემა უბრალოდ გააშიშვა და ჩვენ მოგცა შესაძლებლობა დავინახოთ ეს პრობლემა თავისი მთელი სიმძიმით და გავუმკლავდეთ მას და მანამდე უბრალოდ იყო რაღაცა, მოდი ასე ვთქვათ, დაკონსერვებული, იმიტომ რომ პირველადი ფუნდამენტური პრობლემები, საჭიროებები მას ფარავდა და ეს არის ამით შეგვიძლია ავხსნათ, თუნდაც 13 მაისი ახსენეთ, ხო, თქვენ ახლა 2012 წლამდე 17 მაისი, ხო? ამ 17 მაისი რას ნიშნავდა საერთოდ, ხო? ანუ ამის შესახებ ინფორმაციაც არ არსებობდა საზოგადოებაში. შესაბამისად, ეს დაძაბულობა ფიზიკურად ვერ შეიქმნებოდა. ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ პრინციპში ის პერიოდი ჯობდა, როცა 17 მაისის შესახებ ინფორმაცია არავის არ ჰქონდა და რაღაცა პირველად პრობლემებზე იყო ყველა ფოკუსირებული, თუ ის პერიოდი, როდესაც 17 მაისი როგორც ესეთი თარიღი მნიშვნელოვანი ამის შესახებ ინფორმაცია საზოგადოებამ მიიღო, გასაგებია, რომ ეს ნეგატიური განწყობა, მოდი ასე ვთქვათ, გამომჟღავდა, თუმცა ეს ეტაპია, რომელიც უნდა გავიაროთ. ან თუ არ გვექნება ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით, შესაბამისად ამ ეტაპსაც ვერ გავუვლით და ამ პრობლემასაც ვერ დავწვევთ. ანუ რითით მინდა რომ ჩვენ გადავედით განვითარების სხვა ეტაპზე, რომელსაც თავისი გამოწვევები ახლავს თან. შესაბამისად და ამის თქმა მინდა რომ რაღაცა ფუნდამენტური, რაც პრინციპში ჩვენი საუბრის დასაწყისშიც ვახსენეთ, ფუნდამენტური ადამიანის უფლებები და თავისუფლებების დაცვის გარანტიები პრინციპში არის ქვეყანაში შექმნილი, სახელმწიფო არ არის ესეთი სისტემური დამრღვევი ამ უფლებების და აქედან გამომდინარე ჩვენ უკვე სრულიად სხვა გამოწვევებთან გვაქვს საქმე, რომელიც არსებობს, ამას არავინ არ უარყოფს, გამოწვევები არსებობს, თუმცა ეს თვისობრივად თავის შინაარსით არის განსხვავებული. გასაგებია და ჩვენ რა თქმა უნდა ვისაუბრებთ თვითონ სტრატეგიაზეც და თუ რა წერია კონკრეტულად სტრატეგიაზე, როდის დაიწყო შემუშავება, რა
საკითხები არის განხილული, თუმცა დღეს შეხვედრა, რომელიც თელავში გაიმართა, ერთ-ერთი მაგალითი იყო იმის, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ალბათ მოქალაქეთა ჩართულობა. როგორია ზოგადად მოქალაქეთა ჩართულობა, დღეს თქვენ მარტო კახეთში არ ჩამოსულ ხართ, ალბათ სხვა რეგიონებშიც მართავთ შეხვედრებს და რამდენად მნიშვნელოვანია ის, რომ მოქალაქე თვითონ სტრატეგიაში საკმაოდ ფართოდ არის გაშლილი ეს თემა. რამდენად მნიშვნელოვანია ის, რომ მოქალაქეები იყვნენ ჩართულები და თუ დღეს არ არიან, თქვენი აზრით, რატომ არიან ნაკლებ ჩართულები? ერეკლე თქვენ ახსენეთ დღევანდელი შეხვედრა, რომელიც შედგა თელავში დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში, ამ პროექტის ფარგლებში, რომლის ბანერსაც ჩვენ უყურებთ, პრინციპში მსგავსი ტიპის შეხვედრა რამდენიმე ქალაქში შედგა ასევე და ამის მთავარი მიზანი სწორედ ის არის, ასეც თქვენ საუბრობდით, რომ ჩვენ დავინახოთ ამა თუ იმ რეგიონში, ამა თუ იმ ქალაქში არსებული რაღაცა კონტექსტი, არსებული პრობლემები, როგორ ხედავენ ისინი თვითონ ამ სტრატეგიის განხორციელების შედეგებს, რამდენად ეს მათ იგრძნეს საკუთარ თავზე და რა პრობლემებს აწყდებიან. გასაგებია, რომ ქვეყნის მასშტაბით პრობლემები პრინციპში გარკვეულწილად იდენტურია, თუმცა რეგიონებს, ქალაქებს მაინც სხვადასხვა კონტექსტები აქვს და ჩვენ გვინდა რომ ეს კონტექსტები ადგილზე დავინახოთ და სწორედ ამას ემსახურება ეს შეხვედრები, რომელსაც ესე ინტენსიურად ვატარებთ. ეხლა თქვენ საუბრობთ თვითონ ჩართულობის ხარისხზე, ხო? ფიქრობთ რომ ასევე ჩვენ ვისაუბრეთ რომ განსხვავებული ატმოსფეროა ქვეყანაში და ეს იმითაც ჩანს რომ ადამიანები არ ერიდებიან პრობლემებზე საუბარს, არ ეშინიათ პრობლემებზე საუბრის, თავს არ იკავებენ, თუნდაც ხელისუფლების კრიტიკისგან არ იკავებენ თავს, რაც ნუ ახლა რამდენიმე წლის წინ პრაქტიკულად ისეთ წარმოუდგენელი მოვლენა იყო. შესაბამისად ჩვენთვის უფრო ადვილია დავინახოთ ესა თუ ის პრობლემები, რომელიც არსებობს. ხა დღეს მაგალითად თელავში რამდენიმე ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი საკითხი გამოიკვეთა და ადამიანები ყოველგვარი, მოდი ასე ვთქვა, თავშეკავების გარეშე ამაზე საუბრობდნენ და ჩვენც სწორედ ამისთვის ვართ ჩამოსულები. ამიტომ ვფიქრობ, რომ ის გარემო, რომელიც არის დღეს ქვეყანაში, ის ატმოსფერო ხელს უწყობს იმას, რომ ესეთი ტიპის დიალოგი ეფექტურად წარიმართოს, გამომდინარე იქიდან, რომ პრინციპში შიში ამ პრობლემებზე საუბრის არ არსებობს და ეს უფრო მეტად ალბათ ნიჰილიზმი არის საზოგადოებაში, იმიტომ რომ ჩართულობა ზოგადად ხა რეგიონის დონეზე, რასაც უყურებთ, ყოველ შემთხვევაში არ არის მაინც და მაინც მაღალი ამ ყველაფერში. ის და ის ერთი შეხვედრით მე გამიჭირდება თვითონ ახლა თელავის ესე კონტექსტზე საუბარი, თქვენ ალბათ მიანიშნებთ გარკვეულწილად მუნიციპალიტეტის მოდი ასე ვთქვათ მუნიციპალიტეტის მხრიდან პასიურობას მოქალაქეებთან ურთიერთობის კუთხით. მე სიმართლე გითხრათ ამასთან დაკავშირებით ვერც ოპონირებას გაგიწევთ და ვერც დაგეთანხმებით, იმიტომ რომ მე ეს არ ვიცი, თუმცა დღესაც დავინახე პრინციპში ინტერესი საკმაოდ მაღალი იყო, ძალიან ბევრი ადამიანი მოვიდა და არ ჩანდა ის, რომ ეს ამ ადამიანებისთვის იყო რაღაცა იშვიათი მოვლენა და იშვიათი შემთხვევა, როდესაც ესეთ ღია და გახსნილ რეჟიმში მთავრობის წარმომადგენლებს ამ თუნდაც მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებს ესაუბრებოდნენ. შეგახსენებთ, რომ დღევანდელ შეხვედრას ასევე ესწრებოდა ქალაქ თელავის მერი და მე სიმართლე გითხრათ არ დამჭა შთაბეჭდილება, რომ ეს რაღაცა ეს დღევანდელი კომუნიკაცია, რომელიც ასევე შედგა მერს და მოსახლეობას შორის, იყო რაღაცა იშვიათი მოვლენა. თუმცა თქვენ ხა ცხადია, რომ თელავის კონტექსტი უკეთ იცით და მე ხა ამ კუთხით ვერ შეგიკამათებით და არც არის პრინციპში ეს ჩემი მიზანი. თუმცა რასაც ხედავთ ზოგადად ყველა რეგიონში არის ის, რომ ადამიანები საკმაოდ ღიად და თამამად საუბრობენ პრობლემებზე, რომელიც არსებობს და რომელიც გადაწყვეტას საჭიროებს. დიდი მადლობა ბატონო თორნიკე, ეხლა გადავიდეთ უშუალოდ სტრატეგიაზე. პირველ რიგში ვიდრე ჩვენ გადაცემის მეორე ასევე ძალიან საინტერესო სასიამოვნო სტუმართან გავაგრძელებთ სტრატეგიის განხილვას, უბრალოდ ვისაუბროთ იმ თემაზე, თუ როდის დაიწყო, ნუ კი პრინციპში ვთქვით 2013 წელს დაიწყო და ეს არის ალბათ სულ მუდმივად განახლებადი პროცესი ამ სტრატეგიის შექმნა და რა ძირითადი მიმართულებები არის სტრატეგიაში. ერეკლე, როგორც ვახსენეთ, 2013 წელს დაიწყო ამაზე მუშაობა, ეს დოკუმენტი 2014 წელს მიიღო პარლამენტმა, არის 7 წლიანი დოკუმენტი. როგორც ვახსენეთ, ამ სტრატეგიას მოყვა შემდგომ სამთავრობო სამოქმედო გეგმის შემუშავება, რომელიც პირველ ჯერზე იყო 14-15 წლებზე გათვლილი, შემდგომ ჩვენ მოცემულ მომენტში ვართ. აქვე ჩაგეკითხებით, 14-15 წლებზე გათვლილი გეგმა რა პროცენტით შევასრულეთ? იცით არის, პრინციპში შეგვიძლია სტატისტიკაზეც ვისაუბროთ, 386 საქმიანობისგან შედგებოდა ეს სამოქმედო გეგმა. ჩვენი პოზიცია და ეს არის ჩვენი მოსაზრება, რომელსაც შეიძლება გარკვეული
დაინტერესებული მხარეები არ ეთანხმებოდნენ, თუმცა ამის შესახებ სიმართლე გითხრათ, არც მსმენია. ვფიქრობთ, რომ 60% ამ საქმიანობების შესრულდა სრულად, 30% ნაწილობრივ და 10% იყო, რომელიც ჩვენ ჩავთვალეთ, რომ არ შესრულებულა. კარგი, ცოტა უფრო თვალნათელი რომ იყოს, მოდით აი ეს სამოქმედო გეგმა ცოტა რომ ჩავშალოთ, მოგვიანებით სტატისტიკის ჩაშლაზე გადავალთ, რა პრიორიტეტები იყო ამ სამოქმედო გეგმაში? სამოქმედო გეგმა შედგებოდა 23 თემატური თავისგან, აქ არის კონკრეტული თავები, რომელიც მიემართება კონკრეტულ უფლებას ან კონკრეტულ ჯგუფს. მაგალითად, მაგალითად, რო ვთქვათ, ერთ-ერთი თავი არის, რომელიც ეხება შრომით უფლებებს, ხო, რომელიც ძალიან აქტუალური საკითხია მოცემულ მომენტში. ასევე მაგალითად არის თავი, რომელიც დაკავშირებულია ბავშვთა უფლებებთან, შეშემო პირთა უფლებებთან. დღეს ძალიან ისეთი ბევრი კითხვა დაისვა სხვათა შორის თელავში შეშემო პირთა უფლებებთან დაკავშირებით. თავი, რომელიც ეხება იძულებით გადაადგილებულ პირებს და ასე შემდეგ, გამოხატვის თავისუფლებას და ეს პრაქტიკულად მოიცავს თითქმის ყველა უფლებას თავისუფლებას და ასევე გარკვეულ მოწყვლად ჯგუფებს, რომლებიც ისეთ განსაკუთრებულ ესე იგი სახელმწიფოს მხრიდან განსაკუთრებულ მხარდაჭერას საჭიროებენ. ეს არის ესეთი კონკრეტული თემატური თავები, რომელიც როგორც გითხარით, ესეა დაყოფილი კონკრეტული უფლების და კონკრეტული მოწყვლადი ჯგუფის და საერთოდ გვაქვს უკეთესი შედეგი აი ამ 2015 ის და ეს როგორც გითხარით, როდესაც ჩვენ საუბრობთ სამოქალაქო პოლიტიკურ უფლებებზე, აქ უფრო ესეთი გარდამტეხი და თვისობრივი იყო პროგრესი, რომელსაც ქვეყანა მიაღწია და როდესაც საუბრობთ სოციალურ-ეკონომიკურ უფლებებზე, შრომითი უფლებები ვახსენეთ, აქ ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ განათლების უფლებაზე, საცხოვრისის უფლებაზე და ასე შემდეგ. აქ რასაკვირველია პროგრესი ისეთი შთამბეჭდავი არ არის. რაც პირველ რიგში დაკავშირებულია იმასთან, რომ ამ უფლებების რეალიზება სახელმწიფოს მხრიდან ჭირდება ფინანსური რესურსების მობილიზება და ნუ რა რესურსიც არსებობს, იმ რესურსის რაღაცა ეფექტურად და ქმედითად გამოყენება უნდა მოხდეს, ხო? და შესაბამისად, პრინციპი ეს პირდაპირ როგორც თქვით, დაკავშირებულია ეკონომიკური ზრდის ტემპებთან, რა ეკონომიკური ზრდის ტემპებიც გვაქვს, მოკლედ, ანუ იმავე ტემპით ვახდენთ ამ უფლებების რეალიზებას. შესაბამისად, ცხადია, რომ სოციალური და ეკონომიკური უფლებების რეალიზების ტემპები ჩამორჩება სამოქალაქო პოლიტიკური უფლებების, მოდი ასე ვთქვათ, რეალიზების ტემპებს. და ეს პრინციპში როგორც გითხარით დაკავშირებულია ფინანსურ რესურსთან, იმიტომ რომ სამოქალაქო პოლიტიკურ უფლებებზე როდესაც ვსაუბრობთ, ეს პრინციპში ძირითადად დამოკიდებულია სახელმწიფოს ნებაზე, ძირითადში რასაკვირველია, იქაც საჭიროა გარკვეული მიმართულებით რესურსების მობილიზება, მაგალითად, როდესაც სამართლიანი სასამართლოს უფლებაზე ვსაუბრობთ, აქ ინფრასტრუქტურაა განსავითარებელი, რაღაცა საარჩევნო უფლებაზე და ასე შემდეგ, თუმცა ძირითადად ეს დაკავშირებულია პოლიტიკურ ნებასთან, რასაც ვერ ვიტყვით სოციალურ-ეკონომიკურ უფლებებთან, იმიტომ რომ აქ საკმაოდ სერიოზული რესურსების მობილიზება უნდა მოხდეს ფინანსური თვალსაზრისით. და შესაბამისად ვფიქრობთ, რომ შემდგომ წლებში ეკონომიკური ზრდის ტემპების დაჩქარებასთან ერთად ამ უფლებების რეალიზების პროცესიც უფრო სწრაფი ტემპით წარიმართება. რამდენადაც მე ვიცი, სწორედ აი 2015-16 წლების სამოქმედო გეგმაში ასევე ერთ-ერთი პრიორიტეტი იყო სასჯელ ახსულების სისტემა და პატიმრებთან დაკავშირებული უფლებების გაუმჯობესება, რაც პრინციპში წინა პერიოდში იყო ყველაზე ესეთი აქტუალური და დამრტყმელი და ყველაზე დიდი დარტყმა, რომელიც მიადგა წინა ხელისუფლებას ადამიანის უფლებების კუთხით. აი ამ კუთხით რამდენი პროცენტით შევასრულეთ ის, რაც გვინდოდა რომ შეგვესრულებინა 2015-16 წლებში, ამაზეც რო ვისაუბროთ და შემდეგ უკვე სტრატეგიაზე და დავასრულოთ. ის და ის, როდესაც ჩვენ საუბრობთ პრინციპში სასჯელ ახსულების სისტემაში პატიმართა გასაგებია რომ ის სისტემური მიდგომა წამების არა ადამიანური მოპყრობის ბევრი კვლევა აჩვენებს რომ აღარ არის. ის და ის გამომდინარე იქიდან რომ ყველაზე მძიმე ვითარება ალბათ ამ მიმართულებით ჰქონდა, პროგრესიც ყველაზე დიდი სწორედ ამ მიმართულებით გვაქვს, რასაც პრინციპში აღიარებენ როგორც ქვეყნის შიგნით არსებული ორგანიზაციები, რომელიც მუშაობენ ამ საკითხზე, ასევე საერთაშორისო ავტორიტეტული ორგანიზაციები და ვფიქრობთ, რომ განსაკუთრებული პროგრესი სწორედ ამ მიმართულებით შეინიშნება. შეიძლება არსებობდეს რაღაცა ცალკეული პრობლემები, თუმცა ეს ცალკეული პრობლემები საკმაოდ ისეთი იშვიათი ხასიათის არის პრინციპში
თუმცა ის რომ ხა სისტემურად ეს პრობლემა გადაიჭრა, ამაზე არავინ არ დაობს და ამასთან საკმაოდ ისეთი მაღალ სტანდარტებს უახლოვდებით და ეს სწორედ ერთ-ერთი მიმართულებაა, რაზეც თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ პროგრესი არის თვალშისაცემი და ძალიან ხელშესახები. გასაგებია, ძალიან მოკლედ რომ ვისაუბროთ თვითონ სტრატეგიაზე და უკვე რამდენიმე წუთში დავასრულებთ ჩვენი დრო იწურება. თქვენ როგორ ფიქრობთ, აი მთლიან სტრატეგიაში 2020 წლის ჩათვლით არის ხოლმე სტრატეგია, არის თუ არა, უბრალოდ რა არის აი ეს ყველაზე ძირითადი პრიორიტეტები, რაც ყველაზე სწრაფად არის დღეს გამოსწორებული? იცით რა შეესაქმე, მოდი ესე ვთქვათ, რომ როდესაც სტრატეგიაზე ვსაუბრობთ და სტრატეგიის შექმნა სხვა შორის უნდა ვახსენოთ, რომ იმისათვის რომ ჩვენ კარგად დაგვენახა მაშინდელი სურათი, რომელიც არსებობდა, ეს სტრატეგია დაიფუძნა საკმაოდ კომპლექსურ კვლევას, რომელიც ჩაატარა იმ პერიოდისთვის ევროკავშირის სპეციალურმა წარმომადგენელმა საქართველოში ადამიანის უფლებათა დაცვის საკითხებში, თომას ჰამერბერგმა, რომელსაც პრინციპში ზუსტად სრულად ასახა მთლიანი სურათი დაგვანახა რა პრობლემების წინაშე ვიდექით, ხო? შესაბამისად, დღეს ვფიქრობ, რომ ძირითადი საკითხი, რაზეც ჩვენ უნდა გავამახვილოთ ყურადღება, არის ის მიმართულება, ანუ არის ის, რომ ის პროგრესი, რომელსაც მივაღწიეთ, ამას სჭირდება ინსტიტუციური გამყარება, ანუ ამ პროცესს სჭირდება კონსოლიდირება და მყარი ინსტიტუციური გარანტიების შექმნა. გასაგებია, რომ ჩვენ დღეს პრაქტიკა გვაქვს პრინციპში ესე იგი ბევრად უკეთესი ვიდრე ქონა წლების წინ, თუმცა ამას სჭირდება ინსტიტუციების გაძლიერება, სასამართლოს გაძლიერება, სამართალდამცავი სისტემის რეფორმის გაგრძელება და ასე შემდეგ. ვფიქრობ, რომ სწორედ მოდი ასე დემოკრატიული ინსტიტუტების შემდგომი გაძლიერება იქნება მთავარი გარანტია იმის, რომ ამ ქვეყანაში ადამიანის უფლებათა დარღვევის ის მასობრივი პრაქტიკა, რომელიც არსებობდა, არასდროს არ განმეორდეს და ეს არ იყოს დამოკიდებული კონკრეტული პოლიტიკური ძალის პოლიტიკურ ნებაზე. ალბათ ეს იქნება ერთ-ერთი ძირითადი საკითხი, რაზეც ჩვენ უნდა ვისაუბროთ. გასაგებია. დიდი მადლობა ბატონო თორნიკე, ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისთვის. შეგახსენებთ ძვირფას ტელემაყურებლებს, რომ ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი იყო ბატონო თორნიკე დვალი, საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის ადამიანის უფლებათა დაცვის სამდივნოს მრჩეველი. შეგახსენებთ ასევე, რომ გადაცემა მომზადებულია ადამიანის უფლებებზე ინფორმაციის გაცვლის პროცესის გაუმჯობესება ცენტრსა და რეგიონებს შორის პროექტის ფარგლებში და ხორციელდება დემოკრატიული ჩართულობის ცენტრების მიერ აღმოსავლეთ და დასავლეთის მართვის ინსტიტუტის ფინანსური მხარდაჭერით. რამოდენიმე წუთში დაგიბრუნდებით, მეორე ბლოკში კი ჩვენი სტუმარი იქნება საქართველოს პრემიერის თანაშემწე ადამიანის უფლებებსა და გენდერული თანასწორობის საკითხებში ქალბატონი სოფო ჯაფარიძე. ასე რომ სულ რამოდენიმე წუთში დარჩით ჩვენთან, არ გადართოთ.